Python-ი არის ერთ-ერთი მოწინავე ენა დღესდღეობით, ვინაიდან ძალიან ბევრ სფეროში არის მისი გამოყენების შესაძლებლობა. ეს არის მონაცემთა ანალიზი, ვებ დაპროგრამება, უბრალოდ დაპროგრამება, ასევე ხელოვნური ინტელექტი და ასევე Python-ი ძალზე და ძალზე მოსახერხებელია პირველი ენისთვის. თუ გინდათ სწავლა და გინდათ ისწავლოთ პირველი ენა, გამოიყენეთ Python-ი. ვინაიდან ეს ძალიან მარტივია სხვა ენებთან შედარებით და ძალზე სწრაფად შეიძლება აითვისოთ ისეთი რთული მომენტები, რაც სხვა ენებში უფრო მეტ დროს მოითხოვს. ასილაუც, როდესაც ვამზადებდი, გავაკეთე აქცენტი არა იმდენად ფაქტოლოგიურ ცოდნაზე, ვინაიდან ინფორმაცია ინტერნეტში უამრავია და არაფერი ახალია გარ არის, გავაკეთე უფრო მეტი აქცენტი ჩემს მსჯელობაზე და ჩემს სტუდენტებსაც ყოველთვის ვეუბნები, როდესაც მე კოდს ვწერ, დააკვირდით უფრო მსჯელობას, ვიდრე კონკრეტული კოდს ან კონკრეტულ ამოცანებს. მსჯელობა არის ის გამოცდილება ზუსტად, რაც მათ უნდა აიღონ ამ კურსიდან და შემდეგ უკვე მარტო რო დარჩებიან, ეს მსჯელობა დაეხმარებათ სხვადასხვა ამოცანის რეალიზაციოდ. მე როდესაც გვერდზე არ ვეყოლე. პირველი კურსი საბაზო Python-ი არის იმ ხალხისთვის, ვისაც სურს პროგრამირებაში ჩაერთოს, ნულიდან იწყებს. ან უწინ ქონდა გავლილი და გამეორება სურს, ხოლო მეორე კურსი უფრო პროფესიული კურსია, რომელიც გულისხმობს, რომ საბაზო თემებს ფლობს და პრაქტიკულ პროექტებზეა განკუთვნილი, სადაც რეალურად სტუდენტებს ეძლევა საშუალება პორტფოლიოში დაიმატონ ესა თუ ის პროექტი და წარუდგინონ შემდეგ დამსაქმებელს მოგვიანებით.